თბილისში არსებული აფხაზეთის საჯარო სკოლების მოსწავლეები ტექნოლოგიური STEM ლაბორატორიით ისარგებლებენ. ლაბორატორია აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის მინისტრმა დავით მორგოშიამ მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის დირექტორ ბერიკა შუკაკიძესთან ერთად დაათვალიერა და STEM განათლების მნიშვნელობაზე ისაუბრა. პროექტი აფხაზეთის მთავრობის მხარდაჭერით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროსა და მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის თანამშრომლობის ფარგლებში ხორციელდება. მოხარულები ვართ, რომ გრძელდება თანამშრომლობა მასწავლებელთა პროფესიული გადამზადების ეროვნულ ცენტრთან, რადგან 2025 წლის ერთ-ერთი ჩვენი უმნიშვნელოვანესი მიმართულება გახლავთ ტექნოლოგიები და სწორედ მათი ტექნოლოგიური STEM ლაბორატორია ხელმისაწვდომი იქნება თბილისში არსებული აფხაზეთის საჯარო სკოლების მოსწავლეებისთვის. მე მინდა აქ რომ ვისწავლო რობოტების აწყობა, ძალიან საინტერესოა. ხალხიც ძალიან კომუნიკაბელურია, ყველა ყველაფერში გეხმარება და გიხსნიან ამ ყველაფერს. მინდა რომ ეს ჩემი ცოდნა სკოლაშიც გამოვიყენო და განმოვითარო უფრო.